ახლა ვარ მაკდონალდში, ჩემთან ველოდები, მასწავლებელთან არის და ველოდები, როდის განთავისუფლდება, რომ წავიდეთ სახლში. დედა მყავს ანგელოზებთან კამერებთან და ანგელოზებთან დატოვებული კამერებით ვაკონტროლებ და ამასობაში მინდა რაღაც ფიქრებმა გამიტაცეს და მოკლედ მომიდა თქვენთვის გამესიარებინა ჩემი ნაფიქრალი, რასთან დაკავშირებით გადმოვიწერე ჩემი სურვილზე, თუ ნახეთ ჩემ ბავშვობის სურათი და ის სურათზე დავიწყე მუშაობა რა კუთხით. დავუშვათ რამე თუ მეწყინება, რამე თუ გამიხარდება, ვუყურებ და ვეუბნებ თუ მეწყინება, ვეუბნები, რომ შენ გვერდით ვარ, ყველაფერი კარგად იქნება და არის. და თუ გამიხარდება, ვეუბნები, რომ შენთან ერთად ვიხარია, ერთად ვიხარია. ანუ აბსოლუტურად ზრუნველობაში მყავს. ჩართვას გავაკეთებ, ხალხსაკეთებ ვიდეოს, რო გითხრათ კიდე მე რა შველის. ანუ პატარა ბავშვი გასაგები არის, ეს ძალიან კარგია და კიდე ჩემი შავი ნაწილი, ანუ ჩემი როგორ გითხრათ, ის მე აი ურჩხული, მოდი ასე რომ დავარქვათ, ხო? რომელიც ყოველთვის მიცავდა, რომელმაც ისწავლა გადარჩენისთვის ბრძოლა და ასე შემდეგ. აი, როდესაც ჩემ ბავშვს მივმართავ ჩემში არ შესაძლო ურჩხულსაც. ჩრდილს, შავ ჩრდილს, რაც გინდა დაერქვეთ. მოდი მე და ურჩხულს დავარქმევ. მივმართავ მას, აი ნეგატიურ მხარეს, ხო? მივმართავ და ვეუბნები, რომ მიყვარ ხარ. მადლობა, შენ მე გადამარჩინე, ამ აგრესიით, ამ ყველაფრით გადამარჩინე. მადლიერი ვარ. ახლა აღარ არის აუცილებელი. ახლა თვით გადარჩენის ინსტინქტი გავმოვდოთ, ანუ survival mode და ჩავთოთ შემოქმედის რეჟიმი. ახლა დობაში ვართ, ღმერთის სამყაროს დობაში. და ესე წყნარდება ჩემში არსებული ურჩხული, ის ნეგატივი მიყვარს. აბა მარტო თეთრი ხო არ არის ყველაფერი, შავიც არის. შავი და თეთრი ჩვენშია. ამიტომ უნდა ჩვენი კარგი მხარე და ცუდი მხარეც უნდა გვიყვარდეს. თქვენ ვიცოდეთ ჩემი ცუდი მხარე, ღმერთო ჩემო. მე ჩემი თავის მეშინო და იმდენად სასტიკია. თუმცა არ ვაცლებდი გამოსვლის უფლებას. იმიტომ რომ ვიცოდი რომ მეორე ჰიტლერი მე ვიქნებოდი. მე სხვა არჩევანი გავაკეთებ. სინათლის მსახური გავხდი. აი ეს არჩევანი მივიღე, გესმით? მივიღე გადაწყვეტილება, რომ მე რა ესე მოხდა ცხოვრებაში, სიკეთე ავირჩიე. თქვენც გააკეთეთ არჩევანი. რა არჩევანიც არ გააკეთოთ, ეს თქვენი არჩევანი არის. და ღმერთმა ხელი მოგემართოთ მაგ არჩევანში. თუმცა დამიჯერთ, ბედნიერება თუ გნებავთ, აირჩიეთ ის, რაც მე ავირჩიე. და გაბედნიერდებით, აუცილებლად გაბედნიერდებით და სხვებსაც გააბედნიერებთ. თუმცა ამ არჩევანის დროს არ დაგავიწყდეთ, რომ გიყვარდეთ თქვენში არსებული ურჩხული და აგრძნობინეთ მას დაცულად თავი და ის აღარ გამოაჩენს კლანჭებს, აღარ გააგრესიულდება. აი როგორც მაგალითად დედა ზრუნავს შულზე, ასევე ზრუნავ აი ამ კუთხით ჩემ შინაგან ბავშვზე. ნახეთ რა დავიწყე ჩემ შინაგან ბავშვთან მუშაობა. რაც კი ეტკინა და ყველაფერი რაც კი ტრამვები იყო წარსულში, ამისგან რო გამთავისუფლდე, რო ვაგრძნობინო თავი დაცულად, რო ვაგრძნობინო რომ მე მისი გმირი ვარ. ნახეთ თელი ცხოვრება ვითხოვდი სიყვარულს ასე შემდეგ. იმიტომ დამაკლა პირობა სიყვარული ასე ბევრი რამე და აი კარგი გოგოს თუ არ ვცდები ესე ქვია სინდრომს, რასაც ეძახიან, რომ ყველაფერს სივლობ. აი ეს რატომ აქვს თუ იცით? იმიტომ რომ უარი ვერ უთხარი. ვიცოდი რომ ვერ გააკეთებ და უარი ვერ უთხარ და აი დღემდე ესე მაქვს. ანუ ვერ მოვიშორებ ამას და მითხრა რომ ერთ თვეში გაგივაო. ანუ არ იცოდა რას აკეთებ და მოკლედ და ნახეთ უარის თქმის გამო, ვერ თქმის გამო ეს დამჩა. წლები უკვე 3 წელი ასე არის და უფრო დიდი ხანიც მექნება. და კარგი არის, რატო? იმიტომ რომ ამან მასწავლა არას თქმა, ამან მასწავლა ჩემი თავის წინ დაკენებ. ამან მასწავლა მიმოხვედრე რომ უნდა მიყვარდეს პირველ რიგში უპირობოდ ჩემი თავი. ანუ ჩემი შინაგან, ანუ ჩემ ბავშვს ვატკინე, გესმით? ეს ინფორმაცია ნახეთ ახლა შეიძლება მკითხოთ საიდან გეფულობ ამ ყველაფერს.
ეს ჩემ მოგონილი არ არის. აი ეს მუშაობს მთელი ჰოლივუდი და საიდან მომეწოდება ეს ინფორმაცია? მე ყველა რაღაცით ვიხდით. ნახეთ, ზოგიერთი ჰოლივუდის მსახიობი იქნება თვალსაჩინო. იხდის რითი, თანხით. მე ენერგიით გადავიხადე. როგორ და ვზრუნავ ჩემ შვილზე, დავთმე რაღაცეები. გესმით, ანუ ვინ რას თმობს, დედაზე დავთმე ჩემი პირადი, დედაზე ვზრუნავ და ბევრი სხვა რაღაცა დავთმე. ანუ ვიხდი ჩემი ენერგიით, გესმით? და როდესაც ვიხდი ჩემი ენერგიით, იგივე წყაროზე ვჩდები. ანუ ვიცვლები უკეთესობისკენ და იგივე წყაროზე ვჩდები შემეცნებიძე, რაზეც სხვა ადამიანები არიან. ეს თერაპევტები ძალიან ბევრ ფულს რო აღებულობენ, ხო? იმსახურებენ და ანალოგიური ინფორმაცია მომეწოდება. გესმით? ანუ საიდან მოვიდა ახლა ეს ბავშვის დამუშავების იგივე წყარო და მოდის იგივენაირად ინფორმაცია. თქვენც როდესაც მოიშუშეთ ამ ტრამპებს, ანალოგიურ წყაროზე დაახდებით და გადაიხდით. ნახეთ, რაღაც უნდა დათმოთ, რაღაცით უნდა გადაიხადოთ, მატერიალურად თუ არ იხდით, ენერგიით უნდა გადაიხადოთ, ენერგეტიკულად, ხო? და როგორ ეს თქვენთვის ხდება, თქვენ რო უკეთესი გახდეთ. მატერიალურად რო იხდით, აი მაგალითად ახლა ვარ მაკდონალდში, ხო? იმიტომ რომ ჩემი მატერიალური მდგომარეობა აი ამ მდგომარეობას შეეფერება. თუმცა რომ მოიმატებს, გაიზრდება, მე აქ აღარ უნდა მოვიდე. იმიტომ რომ მაშინ ბალანსი არ არის. გესმით? ანუ მე უკვე სადაც უკვე ნატურალური პროდუქტი არის, აი იქ უნდა წავიდე, გესმით? ანუ იქ ყოფნა უკვე უფრო ძვირი არის. სადაც უფრო ნატურალურს გაძლევენ, სადაც კი არ წამლავენ ამ რამეთ, პირიქით შენ ხელზე გზრუნავენ იქ ვიქნები. ანუ ხვდებით ყოველთვის რა ენერგეტიკისაც ვართ, იმ გარემოში ვართ, იმ ადამიანებთან. ვიზრდებით ჩვენც, იზრდება ფინანსური შემოსავალიც, იზრდება ყველაფერი ჩვენთან ერთად და იცვლება უკეთესობისკენ. გირჩევთ რომ მაგალითად მობილურში დააყენოთ რამე სურათი კი არ კულტების და არა. გადმოიწერთ თქვენი ბავშვობის სურათი დააყენეთ ფონად და ყოველთვის ესაუბრეთ მას. აგრძნობინეთ თავი დაცულად. აგრძნობინეთ რომ უპირობოდ გიყვართ. აგრძნობინეთ რომ თქვენ მისი გმირი ხართ. რომ თქვენ დაიცავთ. სხვა ვერავინ ვერაფერს ვერასდროს ისე ვერ გაგიკეთებთ. ისეთ პატივს ვერ გცემთ როგორც საკუთარი თავი. ასე რომ შეიყვარეთ უპირობოდ. შეიყვარეთ თუ გინდათ რომ თქვენ ადამიანებთან იყოთ, თუ გინდათ რომ თქვენ გარემოცვაში იყოთ, იმ გარემოცვაში რომელსაც გრძნობთ რომ საუკეთესო არის თქვენთვის, აუცილებლად მოიშუშეთ ტრამვები. ნახეთ, დემენცია, ყველა ტრიგერი რაც კი ხდება, შეიძლება ვინმე ადამიანი მაგალითად ყავთ მოსავლელი, ან თუ დემენცია მქონე პაციენტი, ხო? დემენცია მქონე პაციენტი ყოველთვის გაგახსენებთ წარსულს. წარსულში დაშვებულ რა შეცდომები დაუშვეს თქვენ მიმართ. დედაჩემმა გამახსენა. ეხლა როგორც ეს საუბრობა რა წარმოსახვით თავის შვილს, ხო, გამახსენა როგორ მესაუბრებოდა მე. ეს მე არ მახსოვდა, ეს მე არ ვიცოდი. და რაში დამეხმარა, იცით? ამ ყველაფრის მიღებაში. ანუ ეს ყველაფერი რო გავიხსენე, საერთოდ ესე არის, უნდა მოიშუშოთ ტრამვები და როგორ უფასოდ ყველაფერი ხდება უფასოდ. იმის გამო რომ უფასოდ მე არ ვაკეთებთ, გვიწევს ხოლმე ფსიქოლოგებთან, ფსიქიატრებთან, თერაპევტებთან ფულის გადახდა. არა და სამყარო უფასოდ გიგზავნით სასწავლ ადამიანებს, ან ჯანსაღ ადამიანებს, ან ცუდადყოფ ადამიანებს, აი დემენცია ადამიანებს. დემენცია რაში დაგეხმარებათ? ტრიგერი, რაც გაგახიზიანებთ, მიხვდებით რომ იმაზე გაქვთ სამუშაო. ნახეთ, თუ რამეს გეტყვით, გახიზიანდებით, ნიშნავს აგრესიული გახდებით, აგრესიაზე გაქვთ სამუშაო და ასე შემდეგ. საუკეთესო არის თქვენი თავის საუკეთესო ვერსია ჩამოყალიბებისთვის. აი ასეთ ადამიანებთან ერთად ყოფნა. ბევრ რამეს მიგახვედრ. დედა თავისი საუბრებით, როგორ ესაუბრება ხა წარმოსახვით ბავშვს, თავის შვილს, მივახვედრა რომ როგორ არასწორად მესაუბრებოდა მე და რაზე მქონდა ჩემთან და სამუშაო. ამიტომ აი ეს ყველაფერი რომ ვუმკურნალე ჩემ ბავშვს, ვაგრძნობინე სითბო, უპირობო სიყვარული, გამეხსნა სხვადასხვა ინფორმაცია, საუკეთესო ინფორმაცია მომეწოდა, ნიჭებმა გაიღვიძეს. ეს ნიჭები ყველაფერი თქვენშია. ერთადერთი რაც გნებავთ, ეს არის ტრამვებისგან, წარსულისგან განთავისუფლება. და იცოდეთ, ყველა დემენცია მქონე პაციენტი
ყველა დემენცია მქონე პაციენტი აი ამაში დაგეხმარებათ. ყველა ადამიანი, ვინც კი გახიზიანებთ ასე შემდეგ, იცოდეთ, საუკეთესო მასწავლებელი არის თქვენი. დაიმახსოვრეთ ეს და გამოიყენეთ ეს უფასო მასწავლებლები. ვერ გამოიყენებთ, მე მოგიწევთ დიდი თანხის გადახდა. ან ამ ტრამებში და ცხოვრება და უბედურად ცხოვრება. ღმერთს არ უნდა თქვენ უბედური იყოთ. აქ თქვენ ბედნიერებისთვის ხართ მოსული. უბრალოდ აქ ხართ მოსული სასწავლად. გესმით, როგორ გახდეთ ბედნიერი ამის სასწავლად, გამოსაცდელად. უნდა მიიღოთ დიდი ნეგატივი, რომ მერე გზები ისწავლოთ დიდი პოზიტივის მიღების. აქ თქვენ სიყვარულო პირობო სიყვარულის სასწავლად ხართ. ხო დაისწავლეთ, განთავისუფლდით წარსულისგან. მოიშუშეთ უფასოდ გეუნებით, ოღონდ უნდა გადაიხადოთ. ნახეთ, როდესაც თქვენ გადაიხდით ენერგეტიკულად, ანუ მე დედა ჩემს მოვლაში ხო ბევრ ენერგიას ვხარჯავ. შესაბამისად, გადავიხადე მე უკვე ჩემი ენერგიით, მატერიალურად არა, ენერგიით. გადავიხადე ჩემი ენერგიით, გამიხსნა. დაკვირვება დავიწყე ჩემ თავზე მუშაობა, სულ სხვა კარები გაიხსნა. და როდესაც სხვა კარი გავხსენი, საოცარი ნიჭები გადმომეცა. ამიტომ იმუშავეთ თქვენ თავზე, ფონად დააყენებთ თქვენი პატარაობის სურათი და მოესიყვარულეთ მას. უთხარით, რომ ძალიან გიყვართ, უთხარით, რომ მის გვერდით ხართ და უთხარით, რომ მისი გმირი ხართ. ხო და არასდროს ამას რო გააკეთებთ არასწორ ადამიანებთან, აღარ დაიჭერთ ურთიერთობას და აღარასდროს აღარ გეტკინებათ. იმუშავეთ თქვენ თავზე. პირობოდ შეიყვარეთ თქვენი პატარა ბავშვი, რომელიც აქ არის. მიყვარხარ, მე თქვენ უპირობოდ მიყვარხარ.